მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით და მინდა გითხრათ, რომ აჯანდა წვის მინისტრი, ბატონ დავით სერგიენკო გახლავთ ჩვენი სტუმარი და პარეგამ დავანონსებ, მოგესალმებით და დავანონსებ, რა დავით პასალა და ბატონი გეგაბათიაშვილი გვეყოლება სტუმრად, მე ჩემს სუბიექტს რას ვიტყვი, აი ეს მიზნაშად ხო ყველა სამოგვივიდა ხელში, მაგრამ აი ეს ჩვენი არტერიები, ქალაქის არტერიების საშინო დღეში არის და აი ამ თბილისის ქუჩებზე გვექნება საუბარი. დავით, მადლობა რომ გესტუმრე და მე მართლა მახარებს რომ აი სადღაც 3 წლის წინ, თითქმის 3 წლის წინ ათქერაც დაისახეთ, აი ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვები და კეთდება და მე არ დაგემალავთ რომ აი პროგრესი თვალსაჩინოა და მახარებს რომ აი თქვენ ფაქტურად ანგარიში წავდეთ და აი ამ პირველ აჯანდაცვაში მიწევებზე დაიწყეთ უკვე საუბარი და ეს არის აი ფაქტურად გადარჩენა ჩვენი ჯანდაცვის სისტემისა და პერსპექტივაში უფრო ნაკლები და ნაკლები თანხები დაიხარჯება სერიოზული და მნიშვნელოვანი ავადმყოფობების ჩასაგრობა და კარგია თავისთავად ეს ტენდენცია რომ ესე თქვა დაგეგმოს მიყვები და სრულდება ის რაც ჩააფიქრებული ქონდათ მოდით ამაზე ვისაუბროთ აი ფაქტურად ფრონტის ხაზი დღეს გადის აქ აი ამ სხვაზე პირველად ჯანდაცვას მიშა ზროს ეს ყველაფერი დაიყიდა გაიყიდა და გაპარტახდა და თქვენ ვთქვით აი ეს და ეს ბაჩორის სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დაჟინებული რეკომენდაცია იყო და კიდე კარგი რომ თქვენმა მთავრობამ აი ეს იდეა გაიზიარა სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და ეშელონირებულად ვთქვით აი ამ სისტემის კლავ აწყობას რა პრობლემები ამ მიმართულებით რა გამოწვევებია და რა მიღწევები გაქვთ მოდით აი ანგარიშს ჩააბარეთ ჩვენს მაყურებლებს და მადლობა კიდევ ერთხელ რომ გესტუმრეთ დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ზოგადად აი პირველად ჯანდაცვის როლს, ამ ეს თუნდაც ძირითადი პუნქტების მოყოლა მათ შეიძლება შორს დაგვიყვანოს, მაგრამ მე ვეცდები რომ აი მთავარი ვთქვა რომ ძალიან ხშირად მოსახლეობის ნაწილში და ექსპერტების მოსაზრებებში ჯანდაცვა ასოცირდება აბსოლუტურად არასწორად უნიკალურ ოპერაციებთან, უპრეცედენტო ტექნოლოგიებთან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია სისტემა, მაგრამ ეს არის პირამიდის მწვერვალი. ალბათ ჯანდაცვის 1%-იც კი არა. როდესაც მისი საფუძველი არის პირველადი ჯანდაცვა, რომელიც დედაზეც არის, რომ ის რისი აცილებად შეიძლება თავიდან იმ დაავადების, რო არ მივიდეს ქართულებულ შემთხვევაში, იქნეს აცილებული. ის რისი აცილებაც არ შეიძლება ნაკლებად გართულებული გზით წავიდეს. მოკლე აღწერა პირველადი ჯანდაცვის სწორედ ეს არის. და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ჯანდაცვის სისტემის დაავადება, რომ არასწორი აქცენტირება ხდებოდა. მსოფლიოს მართლაც განვითარებულ ქვეყნებშიც, აი ბოლო წლებში უფრო დიდი აქცენტი კეთდება პირველად ჯანდაცვაზე. აცნობიერეს, რომ იქ იწყება. დიახ. დიახ. გადაწყვეტილება და როგორ ახერხებთ ამას? თქვენ იმდენი გამოწვევები გაქვთ. აი წინა წლებში დაშვებული ეს ინიციატივები უკვე თქვენ პრობლემებად დაგიწყვეთ. მასობრივად არის საოპერაციო ხალხი, მასობრივად არის აღიდული ძვირადღირებული აი ტომოგრაფიის აპარატურა, თუმცა მილიონი ღირებულა ონკოლოგიის აპარატურა ძალიან ძვირია და კოლოსალური რესურსები აქეთკენიც. როგორ ახერხებთ აი ამ ბალანსის დაჭერას? 2012 წლის ბოლოს, 2013 წლის დასაწყისში ჩვენ ვიდექით რეალურად ასეთი დრამატული სიტუაციის წინაშე, რომ საქართველოს მოსახლეობის ნახევარს, ზუსტად ნახევარს, არ ქონდა იმის საშუალება, რომ გადაუდებელი მდგომარეობისას დროსაც კი მიემართა ექიმისათვის. ან არაკეთებდა ამას, ან ამისათვის იზოლებული იყო, რომ ძალიან დიდი სესხი აეღო და უკანასკნელი ქონება დაეთქვა ამისათვის. და მეორე, არ ქონდა საშუალება, რომ უბრალოდ ოჯახის ექიმთან მისულიყო, რომ გეგმიურად შემოწმებულიყო. ჩვენ რეალურად ყოველგვარი დრამატიზირების გარეშე ყოველდღიურად კარგავდით ადამიანების სიცოცხლეებს. ამიტომ ისაც გავაკეთეთ თებერვალში 2013-ში იყო პირველი გადარჩენის ნაბიჯი, რომ პირველი ამოსუნთქვის საშუალება მიგვეცა. ამის მერე იყო უკვე გაფართოება გეგმიურ სერვისებში სებზე მე მისწამადობა და ხაზი მინდა გავუსვა რომ ჯანდაცვის ბიუჯეტი მართლაც უპრეცედენტოდ გაორმაგდა 2013 წელს, მაგრამ მიუხედავად ამისა იგი დღეს დგომარეობითაც შეადგენს მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 2%. ის რომ ჯანდაცვის სამინისტრო ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანი სამინისტრო არის, აქ ლომის წილი ასე თქვით არის პენსიები 1.7 მილიარდი ლარი წელიწადში. რაც შეეხება ჯანდაცვის ბიუჯეტს, ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის კიდევ ერთხელ 2%. შედარებისათვის დასავლეთ ევროპაში ეს არის 7-10%-ამდე და ნუ შედარებისთვის იქ შორს ავარჯერ ამ შედარებაზე 17%-ზე მეტია ამერიკაში. ეს კუბაში 12%-ია და იქ იმით რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა მაღალი. მე არ ვიცოდი ეს აფხაზი დავიდე. ძალიან კარგია რომ აი ამ მიმართულებით მუშაობ და იქით, მაგრამ
არიყო, ესეც არიყო, ეს 2%-ის არიყო, რაც ახლა გაქვს. მე თუ გითხავთ, დანაშაულებრივად ცოტა ეს 2%-ია. ნიშნავს, უფრო ნაკლები. 1%-ს არიყო. ხო, აბა, სვიზახი და ის აგროვია ავტოფონები, იზრდება ეს პროგრესი, იზრდება. თუ კი პირველი სტადია ხონდა, ვიღაცას მეორეში გადავიდა, მესამე თქვენ მოგიწევ ამ ადამიანების განკურნებაზე, ან ოპერაციაზე, თანხების გაღება და მკურნალობაში. სამალი სოშელი, სამალი ძალიან გაზრდა, აბა კოლოსალურად გაზრდა და აი ამ შეიძლება ციხური მდგომარეობაა. ეს ფაქტი თავრობა საგანგებო ასტომას ეს ამბავი კანეხილოს და 4%-ამდე თუ არა 3.5%-ამდე მაინც რომ გაგიზარდოთ დაფინანსება. თორე ცოტა ხარ, თქვენ ხართ ეგლა ეგ პრინციპში აი ძველი უარგისი თავრობის გულგრილობის შედეგის მომკველი თავრობა ხართ. იქ დაშვებული ცუცულაკობა თქვენ ძვირად მიჯდებათ. ხო ესეა რეალურად, ხო ესეა სადაც. მე ასე ვფიქრობ, რომ ორი მომენტი არის აქ. ის რომ 2% რეალურად საჭიროებს გაზდას ეს მოცემულობა არის, თუმცა ასეთი გადაწყვეტილებების მიღება ხდება წელიწადში ერთხელ პარლამენტის მიერ. პარლამენტი ეს ორგანო, რომელიც ჯელობს ასეთ პარამეტრებზე. ხო და ახენად თავრობის თემაზე ეს საკითხი. თავრობა იმუშაოს ამაზე და თავრობა შეიქმნა საკანონმდებლო ინიციატივა და რაღაცა შემოდგომას და მომავალის ბიუჯეტურა დაიგეგმოს. აკადათ გაუკეთეთ თავრობა და ერთი კითხავ თავრობა ვალდებულიცა რომ გაზარდოს. უნდა გაიზარდოს. ჯარდასვას ბიუჯეტში თანხები, იმიტომ რომ ძალიან გაზრდა ყველა წამლების და ესენის აპარატურას გაზრდა. ხელფას კიდე აი თასიცით სავათყოფოები, მაგრამ ეს პარატულა სამზვირების სამლების გაგეცვლათ. უნდა აწიოთ, აი უნდა მოითხოვოთ, რომ აიცილოს და რაღაა, მე მგონი ოქტომბრის ბოლოს ნოემბერში ბიუჯეტზე სერიოზულად იმუშავებს პარლამენტი. სამახევრად უნდა აიცილოს. შემდეგი წლის ბიუჯეტზე, როგორც წესი, აი მაგალითად 2016 წლის ბიუჯეტზე მუშაობა დაიწყო 2015 წლის აპრილში. ეს პარალელური პროცესები არის და ამაზე მუდმივად მეტეს კონსულტაცია უნდა. ეს ვერ მოხდება, ასე ვთქვათ, ძალისმიერი იმპერატიული მეთოდებით, იმიტომ რომ 2-დან 3-ამდე გაზდა ნიშნავს, რომ რაღაც სხვა მიმართულებას ან მიმართულებებს უნდა მოახდეს. ეს გასატელი. და პრობლემა შეექმნება ჯანდაცვა ჩვენთან. კიდე ერთხელ ზეუნები. თუ კი ვინმეს ნიშას დროს პირველი სტადია ქონდა და ეს არიცოდა, ერთა თქვენ გაამართებით და ფაქტობრივად უფასო გახადეთ ეს გასიჯვა თუ ასე ძახიან ამასა. ეს უფასო გახადეთ, ბევრმა დაიწყო მისვლა. მისვლა დაიწყო და საოცარი შედეგები აქვს, ბევრია. ბევრი გამოვიდა მესამე მეოთხე სტადია. ეს მე დაგაცხება თქვენ ბიუჯეტს დააცხრეთ. ეს ობიექტური გარდუვალობა და თავრობამაც უნდა გაითვალისწინოს და მოუმატოს. და პარლამენტმა ან გადაწყვეტს, ან არ გადაწყვეტს. წესი და რეგიტული ობიექტურად და ვალდებული ხარ ჩააყენოთ ამ თავრობა საკითხში, რადგან ეს ხდებოდა მაშინ ნიშნავს დროს და ჩვენ შეუმსუბუქეთ ხალხს და გასიჯვის სტიმული ფაქტურად თქვენ არ და სტიმული მიეცით ყველას რომ გაისიჯეთ, რომ კიბო არ ქონდეთ. ხო ესეც გატეხთა და მოხდა რა 7000-ამდე ავიდა უკვე გამოვლენილი ეს ონკოდაავადებები. ადრე არ იყო ესეც. ლოგიკიდან მიხვათ იქამდე ალბათ თავრობა რომ მოგიწევთ დაფინანსების გარდა. მე როჭე ვარებაზე ყველაზე კაცრო და ქართულ საქმეს ამას გააკეთებს რომ ჩანდაცვის დაფინანსება გაიზარდოს. მოგებათა დავატყობები და ავატყობობა უნდა ჩაქრეს, უნდა გადაარჩეს 10000-ობით ადამიანი. ძალიან კარგი იქნება და მე მაინც მინდა დავუბრუნდე ამ პირველად აჯანდაცვის რა თქვია ობიექტებია თუ დაწესებულებებია რა მდგომარეობაა. მე მასოს ძალიან ბევრი საწარმო თქვენ შეიძლება ნო პირველად ეს ესენი დაწესებულებები და მე მგონი რემონტებიც დაიწყეთ და 1000 რაღაც გამსხვილება თუ გაერთიანება და რაღაცები პროგრესი აი ჩანს იკვეთება. რა შეეხება პირველ ჯანდაცვის დაცემულებს გომარეობს, აქ ორი ტიპის პრობლემა არის. ერთი არის საკუთრივი ინფრასტრუქტურული და აღჭურვილობითი, რომელიც დედაქალაქში არის, მაგრამ ნაკლები დოზით ვიდრე რეგიონებში და ჩვენ უკვე დავასრულეთ ორი თვის წინ დავასრულეთ დეტალური ინვენტარიზაცია, სად რომელ რაიონში რა მხრივ
სურათი არის ესეთი, რომ მნიშვნელოვანი ჩარევა ჭირდება იმისათვის, რომ ინფრასტრუქტურა გამოსწორდეს. ეს არის ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი არის თვითონ ფუნქცია. იქ რო იდეალური შენობა იდეალურად აღჭურვილი იდგეს და უმაღლესი კლასის ექიმი იჯდეს, თუ არ იქნა ჯანდაცვის სწორი ორგანიზაცია, იქ პაციენტი არ მეუბრალოდ, იმიტომ რომ შეჩვეულია იმას, რომ უნდა მივიდეს სტაციონარში, კლინიკაში და თვითონ კითხულობენ ესე, რომ აი კარგი ნევროპათოლოგი ხო არ იცი ან კარგი კარდიოლოგი ხო არ იცი. ეს არ არის ის საიდანაც ჩვენ უნდა მივდიოდეთ. ჩვენ უნდა მივდიოდეთ იქეთკენ, რომ უნდა იყოს ოჯახის ექიმი, რომელიც პრობლემების 80% მოსახლეობას უგვარებს აი ამ პირველად ჯანდაცვის დონეზე, ან სამამდე მივა გართულებულ და ცუდ გამოსავლიან შემთხვევებში. ამას შეიძლება სამი მიმართულებით მუშაობა. ერთი ინფრასტრუქტურული რეკონსტრუქცია, ჩვენაც გამოვისყიდეთ ეს 18 დაწესებულება, ეს რაიონული სამყოფოები იყო. ჩვენ არ გვიხაროთ ამის გაკეთება, მაგრამ ეს იყო შეუსრულებელი საინვესტიციო ვალდებულებები, სადაც უბრალოდ რაიონი უპატრონოდ უნდა დაგვეტოვებია და გაგვეწირა ამისათვის. ამ 18 რაიონში საბედნიეროდ მიდის ახალი მშენებლობები, რამოდენიმე რაიონში უკვე დასრულდა, მალე დასრულდება სხვებში, თუმცა ეს ხანძრული სამუშაოა. რაც შეეხება პირველ ჯანდაცვის დაწესებულებებს, ეს ბევრად უფრო მასშტაბური პროექტი არის. აქ თუ 21 რაიონი არის სულ, ჩვენ საუბრობთ სადღაც 400 ახალი სოფლის ამბულატორიის თუ პოლიკლინიკის აღდგენაზე ან ახლის აშენებაზე. ეს მასშტაბური პროექტია. ეს არის ის, რაც წონასწორობას გართულებული შემთხვევებიდან და ტერმინალური მდგომარეობიდან გადახრის უკვე პირველად ჯანდაცვისაკენ. ესეც მასშტაბური, საკმაოდ ამბიციური, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი სწორი გზა საერთაშორისო სამუშაოების სისტემა. კარგია, რომ ყველა მასშტაბებს მოგედეთ კარგოც, მაგრამ კარგია, რომ ეს საერთოდ ესე მიდის. ეს 18 რაიონში უკვე ფაქტობრივად ჩვენს ამთეს დანაპირებს შეასრულებს და ყველაფერი მოგვარდება. დიახ, ეს 18 რაიონი ჩვენ ნაწილი 9/2013-ში გადმოვიბარეთ, ასე ვთქვათ, ინვესტორებისგან, რომელსაც არ შეასრულა მოვალეობა და მეორე ცხრა შაშან გამოვისყიდეთ სადაზღვეობისგან, რომელსაც არ ჰქონდათ ვალდებულება და აჩერებდნენ აქტივობებს. ანუ რაიონში, სადაც ერთი დაწესებულება იყო, რჩებოდა უბრალოდ არაფერს იმედად ეს რაიონი. შესაბამისად ვერ დავტოვებდით, რა თქმა უნდა, ამას ეს. და ახლა ეს აი ეს ინფრასტრუქტურული მოწესრიგება ჩვენი ხეთ, ხო? დიახ. დიახ. ხალხები დაშიდება ამას. ჯანდაცვა არ არის იაფი. ო, იაფი არა, მაგრამ აი მე ბატონს გავნებით, მაინც აი საქართველოს აი რაღაც უნიკალური ქვეყანა აღმოჩნდა პოსტსაბჭოთა სივრცეში, აბა რუსები ძალიან დიდ ფულს ხარჯავენ, ძალიან დიდ ფულ ჯანდაცვაში, ყაზახები, მაგრამ აი ქვეყანას აბედებს, ეს არის აი ენი თაუსერელი და ეს საერთოდ ფაქტი მინდა გითხრათ, აი კვირად დღეს ბათუმში ვიყავით მეზობელმა დამიკაკუნა, არ ვიცოდი ვინ იყო და ახსო ყურის ანთება, ახსო 5 წლის გოგოპოლია. რუსი იყო, მოსკოველი. და ჩვენა არ ვიცით ახაურობაო, რეგება დაგვიყანოთო სავატოფოში, მეც არ ვცოდ. იმა პროგრამები და მე ყანე იქ არის რესპუბლიკური სავატოფოა, პირველი რესპუბლიკური. ისეთი და ესე გამიკვირდა, ერთი აი დაპარტახებული შენობა არის, მეგონი 40 წლების აშენება. სული შეზღუდებაში ვარ, ყველაფერს უსმო მარმარილოს სვამდა, სავატოფო გაეკეთებინა მეთქი, მაგრამ ეს ის ხო გაგიშა და მეც დაოცდი. ჯეთ პირა იყო პაპიასო წესით ყველგან მეცხადარი მორიგე ექიმი გადაყვა. ბავშვს დედამის დაუტო ფუცელი ჩაიწერეთ ეს უბილს უნდა აი გამართული რუსული ისე კარგად აუცილა ყველაფერი და რა საოცრება ვერო გითხება და სულ რუსული საიდან ისეთ მეტყვი თურქულიც ვიცი არაბულიც ვიცი და უკრაინულიც სალო პეკვა ექიმა მეტყვა ჩვენთანავ ძალიან ბევრი პაციენტი მოდისო აი ფელპორ სვირის განყოფილება და ისეთი მადლიერი ვიყავი მე თვითონაც ეს რუსი გაგიჟდა მე არ ვიცოდი და ამ ექიმა რო დაუნიშნა წამლები იქვე ჯერ რაღაცა გაუკეთა მაგრამ არ ვიცი რაღაცა ეს პოლივიზატორი ვიცი და ჩაოსხა რა ბანა ჩაობა და ესე იყოსო წალს არ გაღადოთ და ძალიან თოთო ხვალდილასო დამირეკეთ ექიმა უთხრა ნუ სხვაგანსო დამირეკეთ დილა გამე რა შეგები იქნებაო და და რეზერვი ადმინისტრაციაში ფულის გადასახდელ ადგილზე. გასაკუთრებით ეს უფასოა, ეს აი თქვენი პროგრამა ის გადაუწებელი ყოფილა თურმე და ეს რომ ისეთი გაოცებული უკაცრავ თითოეულ დისკვარტო. აფეთა აბსენაციონალე პროგრამა და კარამეთკი და თქვენი წავით რაღაცა. ძალიან კარგია რომ აი ესე მათ არ ვიცოდი მე რომ აი ესეთ გასინჯოზე ფულის გადახდა
ასინჯვაათოარი ჩაფრობა იყო პოლის ანთების და თურმე მასობრივი ყოფილა ბავშვების სპეციფიკაზეშია კი უფასო მოგებს ახლა შეიძლება ნამდვილად ძველი იყო მაგრამ სისუფთავეს კარგი იყო და ექიმების დონე აი გაოცებული ვიყავით ესა რეალურად აი ეს გადაუდებელი რომ აი გაიცით აი მე მაყეთ აი თქვენი პროგრამა თქვენი თავი პროგრამა ეს ვაგით მიამაყე იმ და დღეს ზუსტად დავიჩიბე ჩვენთან ეს ამეთქი სულთანას ვისაც უჭირს და გადაუდებელმა ვისაღებია უფასო ამეთქი გაკეთება კაცს რომ ის კარათა 35-36 წლის კაცი იყო სულთან ერთად და ისე გაუკვიდა ისე გაუკვიდა დოლარები ახლიქეს ფულის გადასახდელა და როგორიც უფასოა მახარებს რომ აი რაღაცა რეალურად ჩანს ის რეითად დაიწყე თქვენ პრინციპში აი ქართული ოცნების სამოქმედო ერთმაში მთავარი მაინც ეჯანდაცვა იყო და უცხოები დაფსარიც მაგრამ ეა გამოწვევები გექნება და არ შეიძლება რომ არ აქონდეს აი სად გიჭით რა გიჭით და ხა მე ამ ნაცების იმას არ უსმენ ხოლმე ნუ აშკარად იმასებიან აზვიადებენ მაგრამ ხარჯები გექნება კოლოსალური და ესე ვთქვათ, მთხოვნელთა რაოდენობაც ბევრი გექნება. აი მთავარი პრობლემა თქვენი საზრით, აი თქვენ დარგში რა არის და აი თუნდაც ზაფხულში რაიმე უფრო მატულობს თუ არა ხარჯები კლებულობს, ეს არ ვიცი დეტალები და როგორ უძღვებით აი ამ გამოწვევებს. ეგება გითხრა. აა კი ბატონო, ეს თემა მოგახსენეთ, უბრალოდ ორი სიტყვით ვეტყვი ბათუმის რესპუბლიკურზე. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ტრადიციების სამეცნიერო დაწესებულება, რაც კი არის აჭარაში და წელს საბედნიეროდ უკვე იწყება დასრულებული არის პროექტი და იწყება ახალი კლინიკის მშენებლობა და იქ იქნება მართლაც და რა შეიძლება იქნას თქვენ თან ნახეთ, რომ მართლაც ძალიან კარგი ბერია. მართავი ამახე მარტო. ანუ მარტო შეღებილი კეთლები არ მკურნალობენ პაციენტს, ხო? ექიმი და ექთანია ეგ საჭირო. ეს ყველაფერი იყოს. ისეთი კომპეტენტურები იყვნენ და ისეთი და აი მაღალი რუსულით ლაპარაკობდნენ. ის გოგო გავაოცებული იყო ისწავლე რა მეზობლისა რომ ქაკ მილანის ნამე აბრესაიცო და აქებდა და აძლევდნენ ქართულ ძანდასაც. მართლა მეხარია კარგია. ეგ უშენდება ხო ახალი? დიახ, ზუსტად იმ ტერიტორიაზე აშენდება ახალი კლინიკა უკვე თანამედროვე სამშობლოში. მართლა თქოფოდა. კი, ეგ მართლა დიდი ტრადიციებია. რაც შეეხება დღევანდელ გამოწვევებს, აი მიმდინარე შეიძლება ეს დეტალები ძალიან ბევრი იყოს, არა, აი ძირითადი მოდულები, ასე ვთქვათ, არის ის, რომ ხარისხი, სამეცნიერო ხარისხი, ჩვენ მინიმუმ არ ვიცით ობიექტურად, რამდენად კარგი არის. კი, მეზობელი ქვეყნებიდან ბევრი ჩამოდის და აი არის დარგები, რომელიც ძალიან კარგად არის განვითარებული, მაგრამ იგივე პირველად ჯანდაცვაზე, მიუხედავად იმისა, რომ მართლა კარგი ექიმები გვყავს. ხარისხის კონტროლი, სამეცნიერო ხარისხის კონტროლი, ეს არის ერთ-ერთი პირველი გამოწვევა. მეორე აქცენტის გადატანა პირველად ჯანდაცვაზე, როდესაც პრევენცია უნდა იყოს იმისი, რაც აცილებადი არის და ის რისი აცილებაც არ შეიძლება, რომ მაქსიმალურად გაურთულებლად და მართულად წავიდეს ეს დაავადებები, აუცილებელი არის პაციენტების ინფორმირებულობა და საზოგადოების განათლება, რომ გეგმიურად უნდა მიმართონ თავის ოჯახის ექიმებს. გეგმიურად უნდა ჩაიტარონ გარკვეული გამოკვლევები, ეს ყველანაირად კარგია და სწორია და აი ეს მთლიანობაში ალბათ დამატებული ინფრასტრუქტურული გამოწვევები და პრობლემები, რომელიც დედაქალაქში და ქვეყნის რეგიონებშიც არის, ალბათ აი ეს ქვაკუთხედი, რასთანაც აი ახლა გვიწევს ჩვენ თავარი გამოწვევები, ალბათ აი ეს არის მიმდინარე პერიოდში. აი ზეგე მნიშვნელოვანი ენერგია მე აქ ამ გამოწვევების ესე ვთქვა და ლოკალიზებას. ალბათ რესურსების და ადამიანების ბევრი მიდის ამაზე. ნუ რესურსების 100% იწურება, როგორც მართვის მენეჯმენტის წესით არ უნდა იწურებოდეს, არ უნდა გამოწურო სისტემა, როგორც სამინისტროსი, ასევე ნებისმიერ სხვა, მაგრამ ეს არის იმდენი ტექნიკური დეტალი მოყვება ყველაფერს, რომ ამ პროექტების მართვა არის მართლაც აი ძალიან ტევადი, რესურს ტევადი, ასე ვთქვათ, აქტივობა, მაგრამ ნუ გვამშვიდებს ის და გვამხნევებს ის, რომ ამ პროექტების განხორციელების შემთხვევაში ჩვენ მართლა შეგვეძლება ეს სუფთა სინდისი ვთქვათ, რომ ნიშნолоვანი ცვლილებები განხორციელეთ და ნიშნолоვანი კვალი დავტოვეთ, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის სისტემაში. რა კარგია, რომ ეს მეთოდურად უძლებეთ ყველაფერს. მე მაყურებელს ხოდე, არ ვიცი, ალბათ მეორე ბლოკში თუ შევძლებთ ზარებსაც შემოვიყავ. თუ კი გახსენეთ ხა ბატონ მინისტრს, აი SMS-ები გამოგზავნეთ და
მე მივადენებ თვალს და ბატონ დავით თხოვრო პასუხი გაცეთ. მე მაინც ერთი ის მაინტერესებს რა დავით ახლა მედა თქვენ ამაზე არა ეს ცისთვის საუბრია ძირითადი პრობლემატიკა რაცა საქართველოში არის ეს ონკოლოგია პულსის ძალთა დაავადება მეორე ადგილზეა თუ ფანტილოზე ახლა მეორეზე და აი ამის შემცირების ტენდენციები იგრძნობა თუ არა და აი პრევენცია და ეს ალბათ შეიძლება პირველადი ჯანდაცვის ესე თქვა სისტემის მაქსიმალურად გამართვის შემთხვევაში ეს ორივე შემცირდება მაგრამ ეგეთ არა მე ახალი მეთოდებით შემოვიგოთ რომ ეს მთავარი მასობრივი დაავადებების პროცენტი შემცირდეს ანუ ზეფა აი თუნდაც ახლა მე მახსოვს რა შეიძლება უცნაურობა იყო ნიშა სანამ წავიდოდა რაღაც ახირებული კაცი იყო მაგობრებო და სულ ყველა პენსიონერსო კვლევ ჩავსვათ და ბოლოდან დაიწყო მაგობრებო და რო გაიგო რა ფასებიცა მერე ეს ერთად დადი ხოთისა და აღარ გააკეთა ეხება აი რაღაცა ბუკლეტები ანუ უფასო სოციალური რეკლამები თქვენ წამოიწყო ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად რომ აი რაღაც აი კარგი კრეატიული რაღაცების მოფიქრება შეიძლება რომ აი თუდას რო პირო პასანს რომ აი სავალდებულოთ ჩაუშდეს გონებასო დღეში ორჯერ მინიმუმ უნდა კვირები დაიხერხოს. წინ დახტება, ნაკლები გვქნება 10 და 20 წლის შემდეგ დასახარჯი იგივე კერამიკული კვირების შასმაზე და ასე შემდეგ. აი ეს სისტემატურად შემოიღოთ იგივე სათაშორისო და ჩვენ სამხრეთის ქვეყანა ვარ და დასავლეთ საქართველოს ნესტიანი არის. სერიოზული პრობლემა არის რევმატიული დაავადებები. მეხუთე თუ მეექვსე არის მასობრიობი. აი ახაც რომ რაღაც აი მოვიფიქროთ ახლა მე ვიცი რომ ფლორიდას ტენიანი არის ისეთივე როგორც დასავლეთ საქართველოს. იქ რაღაც სისტემა მუშაობს რომ რაღაცნაირი ისეთი ისინი ქონიათ რომ ოთახებში რომ შრება ხაერი. რაღაც არ მოგეფიქრებინა რომ აი მასობრივი და ასე თქვა პოის მომწოლი დაავადებები შევამცირდეთ. ეგება რაღაცა ახალი წამოიწყო თქვენ ალკოჰოლისა და თამბაქოს წინააღმდეგ რომ გულსის ზარხს ეს ორი ის მთავარი მტერი ყავს, ხო? აი ეგება ამანაც ხელი შეუწყოს რომ შემცირდეს საბიუჯეტო ხარჯები ამ დაავადების ლოკალიზებისათვის. ეს არ შემეძლია აღნიშნო რომ აი ეს თქვენი ხედვა არის აბსოლუტურად სწორი და დაფუძნებული რაღაც აი ძირითად პოსტულატებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის. აი მაგალითად ერთი დაავადება მაღალი არტერიული წნევა. ერთი დაავადება თელს მსოფლიოში კლავს უფრო მეტ ადამიანს არტერიული ჰიპერტენზია და ასეთი გამოწვეული დაავადებები ვიდრე ნებისმიერი სხვა ერთად აღებული, ანუ მინიმუმ 51%. საქართველოში ეს არის 70%. ერთი დაავადება და მეტი გამოწვეული სიკვდილიანობა. იმისათვის რომ ეს გეგმა სტრატეგია უკვე ამოქმედებულია და სწორედ პირველადი ჯანდაცვა და ოჯახის ექიმი არის განუყოფელი ნაწილი ამისი. რაც შეეხება ონკოლოგიას, არსებული სტატისტიკით ის პაციენტები, ვინც მიმართავენ უკვე ონკოლოგიურ ცენტრს, ვისაც გამოხატულია, მანიფესტირებული არის, მათ 70% აქვს უკვე ბოლო ტერმინალური სტადიები. ეს არის კატასტროფული მაჩვენებელი. იგივე პირველადი ჯანდაცვა, როდესაც უნდა მოხდეს ადრეულ სტადიაზე აღმოჩენა და შეძლების შემთხვევაში პრევენცია, არის გასაღები ამ პრობლემის მოსაგვარებლად. იგივე სინესტეზ, რა შეეხება ზოგადად სინესტეზს, არა აქ აქტიური ჩარევა ნაკლებად იქნება შესაძლებელი და საჭირო კიდევაც, იმიტომ რომ ის მოსახლეობა შეგუებული არის გარკვეულად, მაგრამ ისეთ დაავადება, რომელიც ამ ჭაობებთან არის დაკავშირებული, კერძოდ მალარია, არის ერთ-ერთი 1000-ლეულის გამოწვევა. რა კეთდება ამ მიმართულებით? კეთდება ის, რომ სწორედ წელს დაიწყო სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთობლივად, რომ მასიურად ხდება ამ დაჭაობებული არეების სპეციალური ნივთიერებების დამუშავება, რომელიც სპობს ამ მალარიის გადამტანს. ეს იქნება აი ძალიან დიდი ინტერვენცია, რომელსაც შეიძლება რომ აი ჯერადობით შეამციროს მალარიის ავადობა. ანუ ეს საზოგადოებრივი ჯანდაცვის თქვენ აი კიდევ ერთხელ აბსოლუტურად სწორად ხედავთ ამას. გასაღები ამ პრობლემების ამოხსნის და გადაჭრის დევს სწორედ პირველად ჯანდაცვაში. ესე თქვა დაალაგეთ თავარი გამოწვევები და იბრძვით კიდევაც. მე ამ ამბავს მაინც ეგ ამათებოდით კი არა უფრო აი ჩაუწულდებოდი. მაგალითად ძირითადში აჭარლების პრობლემა არის პირდაპირ პრობლემა. სპეციფიკურია. ძალიან ნესტიანია ეს ადგილი და სხვა შეზე მარტივ თვალსაჩინო
ძირითადში კლიმაში, აბასთუმაში ქირაობენ აჭარიდან ჩამოსული პაციენტების მშობლები მას ორბინებს, რომ თავიანთ შვილები დაბრუნონ. სხვა შორის ფოთლებშიც ეს პრობლემა არის. აი მაწერ ამი ისეთი სპეციფიკური პროგრამები რომ შეიქმნას, რომ აი ბავშვობიდან იყოს ხალყურისდევნა ამ ბავშვებზე, რომ ფილტვების პრობლემები არ გაყვეთ ასაკში. რა შეხება ფილტვების პრობლემებს, არა აქ ბევრი დაავადება არის. აი ორ ნაწილად რო გავყოთ, ერთი დიდი ნაწილი ეს არის ტუბერკულოზი, რომელზეც არის სახელმწიფო პროგრამა და რომელზეც ეხა ახალი ტიპის დანიშნულებაზე გადავდივართ, რეზისტენტურ მდგრად წამლისადმი შეუვალ ფორმებს, სრულიად ახალი მედიკამენტით უკურნალებთ. და ეს არის ესეთი სისტემური რამ. მეორე, რაც შეეხება დასავლეთში ბავშვებში ფილტვების დაავადებას, უმეტესად ეს არის ალერგიული წარმოშობის. ასთმა, მარტივად ბრონქიალური ასთმა, რომელსაც ასევე თავისი სპეციფიკა აქვს, როგორ უნდა აღმოაჩინო ადრეულ ეტაპზე და როგორ უნდა მართო ეს ქრონიკული დაავადება, რომელსაც თავისი მართვა ჭირდება. საბედნიეროდ დასავლეთ საქართველოში უკლებულ ყველა რეგიონში არის ისეთი კურორტები, სადაც არ ვიცი დაწყებული ბახმარო, ბეშუმი, უამრავი, საბედნიეროდ უამრავი კურორტი გვაქვს. და აქაც სწორედ აი ხდება იმისი მცდელობა, რომ სისტემური მიდგომა იქნას გამოყენებული და არა როგორც მივიღეთ დაუშვათ, ნუ არ ვიცი, პირობითად ურეკში, სადაც აი სტიქიურად განვითარდა ინფრასტრუქტურული პროექტები. ასე ის ფაქტურად ყველა სეგმენტს ჯანდაცვის ჯანდაცვის მოდიშტე დავარდება და ყველა სეგმენტს ესე თქვა ლუპით აგვიგდები და ვთქვით, რომ შემცირდეს რეციდივები ამ ავადმყოფობების მასობრივად. ეს არის ამოწევა. სისტემური მიდგომა და არა თავისუფალი ბაზრის, ასე ვთქვათ, განმეორება. აი მაგალითად, მე ამაყება, რომ აი წელს ქვეყანას გარღვევა ჩანდაცვას. ეს შედეგის ხო გამოჩნდა. სიგუტელიანობა პეტრესებში და საქართველოში და უკვე მათებისკენ წავედით. ზანტაკი ესა და ამის ეს დავით ხო ჩვენ ეკონომიკაზე გავიდე და მაინც მინდა კითხო და საშემოდგომოდ რა გეგმები და არასაპირებ და რითი გავახარებ. ნუ ყოველთვის თვას უხარია, როდესაც ახალი რაღაცა იხსნება და ახალ მიმართულებებს ვიტრის თუ გაქვთ აქტი როცები, ეგება რეკლამის შემდგომ მოგიყვეთ. რეკლამა ახალხო დაგველოდეთ. ჯანდაცვის მინისტრი ჩვენი ქვეყნისა და თუკი აი ჩემ სუბიექტურად გეუბნებით, მათა გეუბნებით, აი თუკი რაღაცა რეალური აი თვალში საცემი ყველა ოჯახს რო ეხება, ისეთ თვალსაცემი წარმატება არის სწორედ აი ამ მთავრობის ეს ინიციატივა, რომ მაქსიმალურად შეეხიდოს და გაჭირვებულებს გულისხმობ ჯანდაცვის პრობლემებით ფაქტურად რეალურად დაზღვევებს. ეს კარგად მასალა დავით 90-იან წლებში სერიოზული პრობლემა იყო სოფიარტა. ოჯახს ფული უჯდებოდა. აი 300-დან 500 ლარამდე უჯდებოდა. ხენს უკვე ფაქტორად ეს თქვენ მოხსენეთ. ფაქტორად აი თავრობა აფინანსებს ყველა სოფიარტას. და აი თანამშრომელია ჩემი, აი ამისთვის ბოლოს სექტემბერში იმშობიერებს და რო გკითხე და რა ეს პრობლემა არ არის და რა მიხარდა ეს და ხომ ჩემ არაფერი არა, მაგრამ ხოჩას ხო ეხიდება ბიუჯეტი ამ სადაც მე მგონი 1000 თუ 1200 ჯდება ქვეყანას თვითონ სოფიარობის მიღება. ესეც კარგია, ისიც აი სტაბილურობის გასწის ამონგრელია, რომ თავობა და ბიუჯეტი სრულავს ოჯახის გამრავლებაზე. მე ვფიქრობ, დიდი მიღწევა არის ეს 10 და 12 წლის წინ ეს პრობლემა იყო და კარგად მახსოვს. ეცით მშობიერობის დაფინანსება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ვაფინანსებთ 2013 წლიდან და იმის მიხედვით, როგორ არჩევანს გააკეთებს რადონის კლინიკაში უნდა რომ იმშობიაროს, იმის მიხედვით ან საერთოდ დამატება არ უწევს ან თანხაზე, ან რაღაც გარკვეული რაოდენობის, როდესაც უნდა რომ განსაკუთრებული სერვისი მიიღოს. ნუ ეს სახელმწიფოს მოვალეობა არის და ეს რა ახალი მოვალეობა თორე ადრეს უნდა იყოს მოვალეობა. საქმე იმაში არის რომ შობიარების დაფინანსება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. შობიარე ორსული ქალი არ არის ავადმყოფი, შესაბამისად ეს არ არის პაციენტი და ეს არის ვალდებულება. ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ პაციენტებმა მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები, ისევ და ისევ მე დაუბრუნდები პირველად ჯანდაცვას, რომ ყველას 100% საქართველოს მოსახლეობის ლიმიტის გარეშე უფინანსდებათ ოჯახის ექიმთან ვიზიტი.
უნდა მივიდნენ ოჯახის ექიმთან და გეგმიურად ასე ვთქვათ გაესინჯონ. რაც შეეხება იმას, რაც თქვენ გითხეთ, რომ აი წლის განმავლობაში რა სიახლეები იგეგმება ამ ხრივ. Ну, ай სამპირობით ნაწილად დავყავი საზოგადოებრივი ჯანდაცვის მხრივ, ეს არის ისევ და ისევ პირველად ჯანდაცვის რეფორმა, C ჰეპატიტის ელიმინაცია აღმოფხვრის პროექტზე, მე ფიქრობ, რომ ამაზე დეტალურად ვისაუბროთ მე რა ელიმინაციაზე. ეს თქვენ აიდეთ თავრობა მაიღო, აი ეს ესე თქვა დადგენა აბსოლუტურად ადამიანს ეფექტად. არამარტო დადგენა, არამედ მიშენ კურნალობა. მე ეს კურნალობა ახლა საერთოდ თქვენ აიღეთ, მაგრამ აი მე მასოს უბრალოდ ამ პერიოდში ჩემმა დაცნობა 800 ლარი ჯდებაო ისაო რა ქვია. ანალიზის აღებაო და რომ მეუბნები თქვენ წავყევი ამის სამინისტროში და ცენტრალური გულ და ის არის ერთ კვირაში ხა კანონი შეიცვალა და ესეც უფასო იქნება გამიკვირდა. ანუ სად 800 ლარი რომ გადაიხადოს პაციენტმა და ერთ კვირაში უკვე უფასო გამიხდიათ ეს. არ შეიძლება თუ ამ წელიწად თქვენ ესე საერთოდ თქვენს თავზე ნუ სახელმწიფო მოაიყო. ეს დიაგნოსტიკა 800 ხდებოდა, ნუ ახლა ჩამოვიდა 480-ზე და 70% უფინანსებს ჩვენ სოციალურად დაუცველებს და ნუ 30-ით არის. მაგრამ თავარი არის ის, რომ კურნა რისთვის იკეთებენ დიაგნოსტიკას, რომ თუ კურნაობა ჭირდება, თუ კურნაობა. იმ მედიკამენტებს 2 მილიარდი ჭირდებოდა, ეს აი მე ვიცი რა, თქვენი უშუალო ინიციატივა არის და ამერიკაში ყველაზე მოწინავე პრეპარატი ფაქტიურად სამოგვაბდა მასობრივად და უკურნალებ თელს. ეს 3000-ზე მეტი ადამიანი გადის კურნალობის კურსს. თელი სიმძლავრით რო წარმოშობდება, წელიწადში 20000 ადამიანს უკურნალებ. ერთი სამკურნალო კურსი იმ წამლით, რითიც ეხლა ვაძლევთ, დავაძლევთ პაციენტისთვის ნული ღირებულებით, საბაზრო ღირებულება არის $84,000 ერთი კურსის. ხოლო რაზეც გადავალთ ოქტომბრიდან, ეს კიდევ ახალი თაობის პრეპარატია, მისი ღირებულება $100,000-ზე მეტი არის საბაზრო. 20000-ზე გამრავლებული 100000-ზე, ეს არის 2 მილიარდი დოლარის მკურნალობა წელიწადში. ფანტური გამოწვევაა, ხო, ჩავწერე და აკეთე. ჰე, თუ საერთოდ არა, მითხარით რა, ეს როგორ მიაღწიეთ ამას? არა, ეს ფენომენალური მაჩვენებელია. როგორ მიაღწიეთ ამას? აა, მე კომპეტენციურად გეტყვით, რა, მე გავიგე, ახლა ზალს დამერინაც არ გეყავს. იქ გაუგია თურმე აფხაზეთში, კაცს რა მასობრივია ცეჰებადით. აი გუდაოთელები, სოხუმელები აპირებენ თურმე აქ ამ წერილი პროგრამის სარგებლობას. რო გაიგეს თურმე, რომ თბილისში ესეთი ის არის, რაღაც ახალი წამალია ჩამოტანილიო. იქ ძვირიღირებულა თურმე რუსული წამლებია და ამ ძვირიღირებულა. როგორ მოხდა ეს საყვავეს? უბრალოდ საქართველოს ეხმარება ამერიკის სახელმწიფო თუ აი თქვენი კონტაქტები და თქვენი გავლენი და თქვენი ეს ფაქტორი აქვს კონტრაქტებით მოხდა ეს ამბავი. ჩემი როლი ამ შემთხვევაში ტექნიკური მენეჯმენტი იყო და რა დავშავს ამიდის შემქმნელი. ამას წინა ისტორია ქონდა, რომ ცეჰეპატიტი აღიარებული არის როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ერთ-ერთი გამოწვევა. უბრალოდ მისი მართვა იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ ძველი უკვე აწ უკვე ძველი ინტერფერონ კურნალობა ისიც ძალიან ძვირიშდებოდა 25000 ლარის ფარგლებში საქართველოში. განკურნების პროცენტი იყო დაბალი და ეს მოვლენები იყო მაღალი. შესაბამისად, რომც დაგვერიგებია, ვინმეს რო დაერიგებია ეს ინტერფერონი, ვერ მიაღწევდა შედეგს ამ მიზეზების გამო. 2013 წლის ბოლოს გამოდის, რეგისტრირდება ეს პრეპარატი, რომელსაც ახლა ჩვენ ახლა კურნალობთ, სოფოს ბულვერი, სოვალდი, და აი ამ პრეპარატმა მიცა საშუალება მსოფლიო ჯანდაცვას, რომ დაეწყო ფიქრი ამ დაავადების აღმოფხვრაზე და ეძებდნენ ქვეყანას, რომელიც ამაში მაქსიმალურად შეუწყობდა ხელს. ანუ თვითონ მედიკამენტი არ არის ექსპერიმენტული, დიდი ხანია ეს დამტკიცებული არ უსაფრთხოარი. უბრალოდ აი ჯანდაცვის კუთხით ესეთი სამკუთხედია. პრევენცია, აი ეგვიპტეში მიცეს ფასდაკლებით $84,000 მაგრამ $900, მაგრამ არის ზრუნეს პრევენციაზე. შესაბამისად, რამდესაც უკურნალეს, იმაზე მეტი ახალი შემთხვევა იყო. აზრი დაკარგა ამ პროექტმა საერთოდ. ანუ ეს არის პრევენცია, ეს არის მკურნალობა და ეს არის პაციენტის ინფორმირებულობა. საქართველოში ბოლო თვეებამდე ეს იყო სტიგმა, მალავდა ხალხი, იმიტომ რომ მაინც ვერ მკურნალობდნენ ფასის გამო. და ნუ სტიგმატიზირებული იყო, რომ ეს მაინდამაინც არ ვიცი, ნუ ნარკომანების დაავადება. სიამბლეში ეს ასე არ არის. სიამბლეში ეს სამივე შეიკრა და ესე იგი საქართველო აიჩიეს ამიტომ ამერიკელებს. ჩვენ შევძლებთ ჩვენი პარტნიორების დარწმუნება იმაში, რომ ჩვენ შევძლებთ ამ პროექტის მართვას, რომ სამივე კომპონენტის უზრუნველყოფას
და ნუ ქვეყანა უნდა ყოფილიყო სადაც დაავადება მაღალი იქნებოდა სამწუხაროდ ეს ავადობა მაღალია ჩვენთან ეს ქვეყანა არ უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი იმიტომ რომ ეს ფინანსური რესურსებს და ჩვენ უნდა დაგვეწმუნებია ჩვენი პარტნიორები რომ არ იქნებოდა ჩაწყობა პაციენტების კურნალობაში სპეციალური მეთოდოლოგია შევიმუშავეთ ამისათვის რომ ჩაწყობით არ მოხვედრილიყვენ და არ უნდა მოხდარიყო ამ წამლის გადაყიდვა იმიტომ რომ ცდუნება ძალიან დიდია რომ სამხელაფასები და სამივე და პარამეტრის შესთავაზე დაპედით ამაშევასრულებ და წამოვიდეთ არა მარტო დაუპედით ისინი ბოლო წლების განმავლობაში ხშირად ჩამოდიოდნენ ჩვენთან და ჩვენ ანუ არ ვიცი რამოდენიმე ათეულ რაუნდიანი შეხვედრები ჰქონდა და გათხოვნა რომ ყველაფერი კარგად მიდის დიახ და საბედნიეროდ მართლაც ასე მიდის აი ამ ეტაპზე ეს პრობლემა თუ შესულდა და მე პირადად ჩემ თელესა ესე ვთქვი პოლიტიკურ სისტემით რეკომენდაციას გავუწერდი ჩვენს პრეზიდენტსა კლიენტ თელესა მინისტრო რაღაცა დოზი წახალისდეს და მე თუ გითხრათ ყველაზე მაღალ მნიშვნელოვანი ჯილდოების დასარიგებელი ექცება სახელმწიფო პრეზიდენტმა უკვე გამოხატა ეს კეთილინება და აპრილში დამაჯილდოვა წმინდა გიორგის გამარჯვების ორდენით. ოჩა პრეზიდენტი დროსა უვალო, მაგრამ ერთია, ძალიან სისტემა ესე ვთქვა და მომზადებული დახტა, ეს ძალიან კარგია. ეს არის ფენომენალური გარღვევა, რაც მოიფიქრე და დაგიბრძანეთ რომ ტექნიკური და მენეჯერული ის პრობლემა გადავწყვიტა, მაგრამ სამინისტროს ყველა სეგმენტმა ხომ აღისევლად გაართვა ამ გამოწვევას და დიახ, რა თქმა უნდა, ამის გარეშე ეს ვერ გახორციელდება. საპირველთ ესე ვთქვა და ქვეყნად ვიქეცით და თვითონ ამერიკელებისთვისაც ეს ნიშანდობლივი იქნება, ეს შედეგები 20 და 30 000 კაცს წელიწადში დაიკურნალებს. და სამოხსენებას თუ ჩააქროთ ამ ეპიდემიას. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაზეც ვალდებული ვარ, რომ ხაზი გავუსვათ, ჩვენ არავინ არ დაგვიწყებდა საუბარს ამაზე, საქართველოსში ვარ ყოფილიყვენ ისეთი ექიმები, რომელსაც ექნებოდა ცოდნა გამოსtildeება და საერთაშორისო ავტორიტეტი ასეთი ტიპის დაავადებების მართვაში. და საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო შედეგები აქვს შიდსთან ბრძოლაში. და ეს საწყისი, რამაც განაპირობა მათი ნდობა, რომ საერთოდ დაეწყო ჩვენთან საუბარი ამაზე, იყო აი სწორედ ამ ექიმების დამსახურება. კადრები, კარგი კონსტატაცია, ეს აი ძალიან კარგად იცნობ, ალბათონი კალანდაზე რემატოლოგიის ცენტრში. დეტალურად ვიცი ამ ცენტრის ესე ვთქვათ პოტენციალი და გავხსებული ვარ და მე ამაყა, იცით, სოფლიო დონის სკოლა ქონია ჩვენ რემატოლოგებს. სამხრეთიდან ჩამოდია და მე ვიცოდი აი მონაცემები და შევისწავლე სირიიდან, ლიბიიდან, ძალიან ბევრი ხალხი ჩადის თურმე. აი ძალიან და აზერბაიჯანიდან სამხრეთიდან რა ქვია ბაქოდან ჩამოდიან თურმე აქ სამკურნალოდ იმდენად მაღალი ხარისხის ნობა აქვს აი ამ ახალ ჩვენს ქართველ რემატოლოგებს მოსკოვში თურმე რაღაც ხუთი თუ ექვსი ისეთი პროფესორია სწორედ ჩვენი რემატოლოგიური სკოლის წარმომადგენლები და ისინი ამაყობენ იმით რომ აი ჩვენ ამ ქართული სკოლის რემატოლოგიური სკოლის წარმომადგენლები ვართ და კონტაქტი მიდის ყველა მიმართულებით თურქეთიდან ჩამოდიან თურმე რომ აი ამ და ესე ვთქვათ გაარკვიონ როგორ იმპურნალონ და რა ესე ვთქვათ რეკომენდაციას მისცემენ აკაური ექიმები ენდობიან. ბევრი მიმართულები, ბევრი მიმართულები ჩვენ ძალდასოში მაღალი დონის ექიმები ყავს. არ მიქვეყანა ვარ თორე მიჭერი ხალხი კი ვართ. ისე მართა ეს საკითხის შეის არის მე მართა დილეტანტი ვარ ამ მიმართულებით. აა ჩვენ მართა კლასიკური დონის ქირურგების სკოლია ყავს და ყოლება დარწმუნებული ვარ მკვლევარების ბევრი არის და აი ეს რიტმი ესე ვთქვათ მაჩვენებლებში ეს სკოლა იქნება თუ რაღაცაი გავლენიანი საჯანდაცვის პროგრამების მქონე ექიმების შემსვლელი თაობის კონტროლი თქვენ შეგიძლია თუ არა აი სახელმწიფო ამხრივა ეხმარება რომ მაღალი დონის ექიმები ყავდეს ეს თქვენი სფერო არის თუ არ არის თქვენი სფერო დიპლომ შემდგომ განათლება კი საუნივერსიტეტო განათლებას კურირებს განათლების სამინისტრო, ხოლო დიპლომის შემდგომ განათლებას ან რეზიდენტურა, ორდინატურას შემდეგ ეს უკვე ჩვენი კომპეტენცია. რა დონის და რა კვალიფიკაციის კადრები მოგვიდით? დიახ, იმიტომ რომ ჩვენი ვალდებულება არის, რომ დიპლომის შემდგომი განათლების უზრუნველყოფა, გამოცდა, სერტიფიცირება, ეს მთლიანად ასე ვთქვათ, ჩვენი კომპეტენცია, ჩვენი მუშაობა ამ მიმართულებით, აკონტროლებ კარგად და ეფექტურად და სწორ თუ არა მათ. რაც შეიძლება ასე ვაკონტროლებ თუ არა, კი ვაკონტროლებ, მაგოფილი ვარ თუ არა, არა, იმიტომ რომ ეს ესეთი რამე არის, რაც მუდმივ ცვლილებებს მოითხოვს და ჩვენ ამაზე უკვე
გვაქვს ის გეგმა, რომელზეც ალბათ გადავეთვებით ძალიან მალე. რაც შეეხება ექიმებს, რაც თქვენ ძალიან საბედნიეროდ მართლაც უამრავი საერთაშორისო კლასის ექიმი იყო, ძალიან კარგი სპეციალისტები. იყო მითი, რომ აი ჩვენ კარგი ექიმი ვიყავს, უბრალოდ აპარატურა არა გვაქვს. სიამდვილეში დღევანდელი ჯანდაცვა ეს პირველ რიგში არის ორგანიზება. ორგანიზება, იმიტომ რომ წინა საუკუნის 30-იან 40-იან წლებში დამთავრდა ეპოქა, როდესაც მხოლოდ კარგი ექიმი განსაზღვრავდა უმეტესად. ამის მერე წამოვიდა ფარმაკოლოგიის, ტექნოლოგიების, მეცნიერების, აპარატურის და დღეს პირველ რიგზე დგას ორგანიზება, სწორი ორგანიზება. ექიმი არ უნდა დატოვა ერთ-ერთზე ეს გამოწვევებს. აი ამას ყველაფერს აკონტროლებთ. ესე იგი, სამედიცინო პრობლემა ესაა, ხო? პაციენტის გარშემო არის ზოგი ექიმი, ეს თქვენ როგორ სამოთ, ფარმაკოლოგია და ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, თამდევი ყველაფერი. აი ამ სამივესთან შეხებაში თქვენ პაციენტს არ დაეთ მარტო. ეს ჩვენი ვალდებულებაა, როდესაც მე ვასანე ხარისხის კი. საქართველოს ნებისმიერი მოქალაქის ჯანმრთელობის გამორობა არის ჯანდაცვის პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა. როდესაც კი, მაგრამ ყველა პარამეტრია, ყველა დაავადების დროს თქვენ ფაქტურად ეხიდებით ხო პაციენტს? როდესაც მე ვსაუბრობდი ხარისხის კონტროლზე, ეს სწორედ ამას მოიცავს, არა ის, რომ ექიმს ხელებში უყურო რამდენად სწორად აკეთებს, არამედ სწორედ აი ამ პროცესის გამართულად ფუნქციონირების უზრუნველყოფა, იგივე ინფექციების კონტროლი. გენიალურმა ქირურგმა რო ჩაატაროს ოპერაცია, უბრალოდ კაპი კი იქნება მისი ფასი, თუ ეს პაციენტი გართულდა და არასტერილური ინსტრუმენტით გაუკეთეს ეს ოპერაცია. უბრალოდ ეს არის არაფერი, ნოლის ღირებული. ეს არის უწყვეტი ესეთი აქტივები, გრძელი ჯაჭვი, სადაც ერთი რგოლის გაწყვეტა უბრალოდ კარგავს, აზრს უკარგავს. ანუ დავით, ახლა ეს შემეშინდა თქვენს, რაღაც ყველაფერს ამას ლუპით უნდა და ის არაფერი თვალყურისდევნა და ეს სისტემა ესეთი როგორ აწყვეტო, აი ყველაფერში რაც ეს გეთახვეთ, მე მახსოვს ხონებული. ზურა ჩაჭავაძე ხო მაგის გამო მოკვდა. სავადგუფოში ინფექცია შეეყარა და რისკი მოეწამა. აი ეს გამორიცხულია, მე როგორც ვიცით, დღევანდელ ქართულ ჯანდაცვაში. ეგ რა სისტემაა? გამორიცხული არ არის, მაგრამ იქნება სისტემა, რომელიც მინიმუმამდე დაიყვანს ამ პრესს. აი სისტემა ყველა მხრივ ამუშავებული გაქვთ, ხო, ამ მიმართულებით? დიახ, ჩვენ მართალი გითხრათ, ლეგალურად ვისარგებლეთ C ჰეპატიტის პროექტით, როდესაც ვალდებული გავხდით, საერთაშორისო ვალდებულება ავიღებთ, რომ არა მარტო ჰეპატიტის პრევენცია გავუკეთებთ, არამედ ზოგადად ინფექციების პრევენცია და წლების განმავლობაში ძალიან დიდი ჩარევები და ინტერვენციები გავა კეთეთ ამ მხრივ ჰოსპიტალური ინფექციების კონტროლზე, სტომატოლოგიური კაბინეტების და არა მარტო ტატუ სალონების და სილამაზის, ანუ დიდი ომი გამოუცხადეთ დაწესებულების შიდა ინფექციებს. ეს მართა მე თვითონ ვიგზენი ახლა აქ ამ ქუჩაზე ძალიან კარგი სტომატოლოგიური პატარა კლინიკა არის და გეუბნები თელი ზაფხული არემონტებენ, აგერ რომ ახალი მოთხოვნები არისო და რა უნდა ამ სტანდარტებში ვიზიტეთო და რაღაც ძალიან დიდი ფული გადაიხადეს, რაღაც სტერილიზატორის თუ რაღაც საფეგზა და აი ამ ხრივ ამემართულებით მე არ ვიცი ეს აი სამინისტრო ალბათ თავისი ბერკეტებით ტოტალურად ამოწმებს ამას. აი ფიქრიათ რა, რაღაც კოპერირების რაღაცა წავიდეს და აი თქვენ წაახალისოთ ისინი, ვინც დაუშვათ ძალიან მაღალი სტანდარტის ესე ვთქვათ განზრახულობას და ფიქსირებს. ამის ახალისება ყველა დარგსა, ყველა სეგმენტში იდება. მაინც ახლა ჩვენში დაცეს სტომატოლოგია, ახლა მე ტატუირების კანტორების არაფერი არ მესმის, მაგრამ სტომატოლოგია არის ჯანდაცვის ნაწილი. ესე ვთქვათ, სტომატოლოგის ბაბადია სადღაც წავიკითხე კიდევაც, რომ კბილების ყევა ან მოვლენობა იწვევს ორგანულ გადაგვარებებს და წესით ექიმები თავარი პრობლემა ორგანულ გადაგვარებამდე არ ნაბიჯდეს და მაინც თქვენი და ყველაზე მონათესავე ვით მომსახურების რბილი ფორმაა, მაგრამ სტომატოლოგია მაინც ჯანდაცვის ნაწილია. აქ აი ლიბერალიზაციაც რომ მოახდინოთ და თანამშრომლობის რაღაც კეთილგანზრახვითი ფორმები იყოს, არ უნდა ეშინოდეს პაციენტს რევიზიებისა და შემოწმებების, აი კოლეგიალობის ინსტიტუტი რომ დომინირებდეს აქ და არა ეს როზგებისა და გაუქმებისა და ლიცენზიების სარტყელზე. ჩემს სუბიექტურ აზგეუნებით სტომატოლოგია პირველი ის მინდა ვთქვა, რომ კლინიკური მედიცინის განუყოფელი ნაწილია, არა მონათესავე, არამედ მისი ორგანული ნაწილი არის და რა თქმა უნდა, ეს არის კლინიკური მედიცინის უმნიშვნელოვანესი სფერო. მე არ ჩამოთვლი ახლა რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს ზოგადად სისტემური
ორგანიზმის ჯანდაცვისას. რაც შეეხება მათ ურთიერთობას, გვაქვს ისეთივე, როგორც გვექნებოდა, აუშვათ, კარდიოლოგებთან, ესენი ჩვენი კოლეგები და ჩვენი მეგობრები არიან. რაც შეეხება მათთან ამ რეგულაციებით ურთიერთობას, შარშან, როდესაც ვეცადეთ, რომ ორი სამი პრიმიტიული რეგულაცია შეგვეტანა, იქამდე უბრალოდ ვალდებულებას კი აქვს ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ პირობებში შეეძლო გაეხსნა სტომატოლოგიური კაბინეტი და არასდროს რეგულაცია ჩვენ არც კი ვიცოდით ამის შესახებ. როდესაც პირველი ნაბიჯები გადავდგით, ძალიან ძაფრი რეზისტენტობა მივიღე ჩვენი კოლეგებისაგან. ხო, იგზერეთ ხო თქვენ? არამხოლოდ ვიგზენი, არამედ ნუ არ მისულა ხელი ალბათ ფიზიკურ დაპირისპირებას, სამეცნიერო სხვა დანარჩენი ტელედებატები და ეგ რაღაც მოწოდებები და ლოზუნგები არ დაგვაქვს. საბედნიეროდ ჩვენ ამ დროის განმავლობაში ჩვენ კოლეგებთან მონახეთ საერთო ენა, შევჯერდით საერთო სამოქმედო გეგმაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის არავითა შემთხვევაში რაღაც დაჯდის მექანიზმი. ცოტა ეს შეიძლება ის ახლა რაღაცა მეგრული გვარია, რაღაცა ვაკეშია, ტერორისტი ყოფილა, აშინებს თურმე ამებს. სტომატოლოგიურ მიკროდაცებულებებს გვარი არ მახსოვრე, დავიბახსოვრე და აა დამეწუნეთ, რომ ჩვენგან საფრთხე არ ემუქრებოდა გარდა იმ შემთხვევისა, თუ უმარტივეს იქ არ არის უძვირეს აპარატურას, აი მაგალითად სტერილიზატორი გასტერილიზატორი 10 დეზინფექცია რო გაუკეთო და უშოთ 10 პაციენტისთვის გამოსაყენებელ მრავალჯერად ინსტრუმენტებს გჭირდება ლარნახევრის ღირებულების ხსნარი და ავტოკლავი, რომელიც რამოდენიმე დაწესებულება შეუძლია ერთი შეიძინოს და დღის ბოლოს გაასტერილოს, ეს ყველაფერი, ანუ ძალიან მარტივი, ლოგიკური, პრაგმატული მიდგომა არის ამ ყველაფერს. მაგრამ დავით, არის თქვენ ესეთ მიკრო პრობლემებში ერკვევით, ვიცით რომ ხალხი მისი ერთი იკეთებს კრილების იმას, ესე ვთქვა და აი ბომისას როგორ უჭირთ, ცით აი მე სტატისტიკას ვიცრო კარგად, აი ძალიან ბევრი დაპრობლები მყავს. 10 პაციენტიდან თურმე 3 პირდება მინიმუმ ერთ თვეში მოგიტანო. და ჯამში ცით 40% ფულს ვერ იხდის. სიები აქვს ჩამოსება ბუთკებში რა ფსიები. მეზობლების ვალებისა ის ერთად სერიოზული პრობლემაა და ეს შეკითხვა მინდა დაგისვათ. არის ხა შეიძლება თქვენი არ გეხებათ ეს, მაგრამ ფარმაცია თქვენ არ გეხებათ არა? არა, ზოგადად გეხება, ხო, ამახსენდა, აჯარებს თურმე თქვენ. აი, ამახსენდა, აი, რა არის ის ეხლა, ბახო, მაინც შევწის უცხო ქალაქი. ქუჩებს ვერ ვიბახსოვ, ვიჭირს ხოლმე, რა და აფთიაქის მოსებ და ჩემს პრობლემა. რა მომივიდა ეს ის დამავიზდა მე ხა შაბათ კვირაობით ჩავდივარ ხოლმე, ეხლა ბავშვი იქა, მითუმეტეს. დამავიზდა ნებილეთი საღებ. მაგრამ ჩემს სახლში ყველა სვამს ხოლმე, მე და ველოსიპედით რომ გატავ, პულსი მატულობს. არც ეთქვა აფთიაქე, ვერ უნდა დავჭავეთ კითხვის. ერთ ტაბლეტი გულს. თავი მოიკლეს და არაფრით არ მოხსნეს. ნახე, მე რაღაცა პატარა ის იყო აფთიაქე და ვერ მოხსენთო, აი ესეო მეო, იმდენი მეხვეწავ თბილისელი იყო და 500 ლარი დაბაჭარინეს. ახლა იცით რა არის ფსიქოტრონულის გამო ვიცირო ტეროში ყავთ ეს ისერი, მაგრამ ჩვენ ნებილეთი ხო არა ფსიქოტრონული არა? ხო არა, მე მგონი არა. კარგი, ვესტები გიგო. ამ დიდი ჯა ისე შემეცოდა ეს საწალი ქალი, ისე შემეცოდა, რომ აი არა. ბათუმური ისტორიები მოდეთ მე ვაბამ. კი ბატონო, მე ვაბამ. სტრუქტურად ადამიანურად მიყევით პაციენტს ექიმთან, ხო? ის ერთი ეპიზოდი იყო პირველ საათში. იგივე წარმატებით რომ ისულიყავით იმ სამატყოფოში, ზუსტად 10 წუთში გამოგიწევდა ექიმი ნებილეთის რეცეპტს. აი შორსა ის სამატყოფო გასულ, ძალიან შორსაა ჩემგან. პირველად კვირას გავიგე. ნებილეთი არის გახანძლებული მოქმედების ბეტა ბლოკატორი, რომელსაც საათობრივი მიღების რეჟიმი არ აქვს. სასურველია რომ დღის ერთი და იგივე საათში მიიღოს. ბათუმის ერთი ბოლო და მეორეში გასვლა ფეხითაც კი შესაძლებელია ნახევარ საათში. დავით, მართა გეუბნებით, ერთავე გეთვის სად ვიყიდე ეს? ელიტ ელექტრონიკის მაღაზიასთან ვიყით. ეხლა თქვენგან გავიგე, რომ გადაზომე 102 კილომეტრია ის ფარ. ვერ ვერკვევი ამ ბათუმში. ასე ვერ ვერკვევი და 500 ლარი რატო დააჯარე მე ეს გოგოებას ხალხი. აფთიაქებთან ურთიერთობას აქვს თავისი ძალიან პრაგმატული ლოგიკა. ის ნებილეთი იქნება თუ რაიმე სხვა, თუ კი დაარღოს დადგენილ წესებს და პაციენტს შეუქმნის საფრთხეს, ის ამისთვის დაჯერდება და აქ არ არის დიფერენცირება, ეს ფსიქოტროპული არის თუ გრადაცია გაგეკეთებინათ რა, თუ აი თუ კი გასარა ფსიქოტროპული კი ბატონო, თუ გინდა მეზობელს დაალაპარაკო ბატონო, დავით, რაც კვლევებას დაადასტურა არის რომ შაშან რეცეპტების ძალიან მტკივნეულმა რეფორმამ
ჯერადობით შეამცირა წამლების არადანიშნულებრივი მიღება. ამ მიღწევის შესვლა, უბრალოდ მე მინდა სულ ორ წინადადებით დაუბრუნდეს სტომატოლოგებს, რომ ასე ვთქვათ, ნისიათ, რომ ცუდია რა თქმა უნდა ჩვენ არ ვარ. სიდუხჭირეა ქვეყანაში. ამ სიდუხჭირეს აქვს მარტივი გასაღები. არის ესეთი წესი, რომელიც ასევე ოჯახს ეკლა. 6 თვეში ერთხელ პაციენტი უნდა მივიდეს სტომატოლოგთან. და კბილების გაწმენდასთან ერთად საწყე სტადიაზე კარიესის მორჩენა უმარტივია. კაპიტები ძდება, ვიდრე მერე. მაგალითად, ამერიკის კლინიკაში შეტყობინება მისდის პერსონალს, იმიტომ რომ ესეც ინფექცია და 6 თვეში ერთხელ თუ არ გაიწმინდა, ხელფასიდან უკვითავენ. გააკეთეთ მერე რაღაც ინოვაციები. ყველა სკოლაში პედაგოგმა და ამერიკელებმა რაღაცა მეთოდიკა შეიმოსკავეთ, რომ არცეულად ის ბავშვი 100-ის, მაგრამ წაახალისო შემოსავლებული სადილის და ოლგარი ყველის შემდგომ უნდა იხეხოთ. ამას ჩვენ თუ ბავშვებიდან დავნერგავთ, სასიცხებოა იცით, ავღანეში თურმე 30-დან 1 იხეხავს კვირს, დანარჩენი მარცხია რაჯაბის. ეს შეიძლება მაინც ცივილიზებული ნაციონალური პირველ ადგილზეა ბავშვთა სიკვდილით, მაგრამ ეს უკვე დანერგილი არის, გაუქმებული ინსტიტუტი სკოლის ექიმების აღდგა, ასე დაწყებულია და სკოლის ექიმების რამდენიმე მნიშვნელოვან ფუნქციასთან ერთად ერთ-ერთი სწორედ ეს არის, რასაც ეხება სკოლის ექიმი სვარი, მაგრამ აი ან ფიქრება რომ მოახდინოთ განათლების სამინისტროსთან რაღაცა ეს თამაშის ფორმით, რომ აი როგორ ისე უპირობო ერფექსად რომ დაუდგეთ ბავშვებს, რომ დღეში 4 წელი მინიმუმ ინტერფონ ყბილები. ბავშვმა თუ ეს პირველ, მეორე, მესამე კლასში ეს ჩაიდო, სიბერემდე 4 წელი გაიხეთო და შესაბამისად ნაკლები აზარალი ექნება ქვეყანას. ამ შესახებ უბნის პედიატრები ყოველთვის ესაუბრებიან მშობლებს, მაგრამ ეხლა ისე არ უნდა გამოვიდეს, რომ ჩვენ რომის პაპზე მეტი კათოლიკობა მოვიდეთ, რაღაცა ფუნქცია ოჯახსაც აქვს უკაცრავად და მშობლებს უნდა აღხსნას რაღაცეები თავშულს. და ვიცი მე დავით ღამის 11 საათზე მინიმუმ მივდივარ სასხლა. ეს რაღაც 20-ის მივდივარ და ბავშვ ძინარეს ხედავ. მე მაინც აი ვუბრუნდები, ეგება ეს 500-ლარიანია ხოლმე. თან ბათუმი პატარა ქალაქია, იქ აი ბრუნვა ისეთი არ იქნება როგორც თბილისში. ისეთ როგორ შედესოდა ეს პატარა ფარბალა ის იყო რაღაცა აფთიაქი და 500 ლარი რუსი დაბაჭარებს, აი ძალიან შემეს ჩიტი ფულია, ეცეთ 500 ლარი საქართველოს. 500 ლარი დაჯერმება აფთიაქის ძალიან ცოტა არის იმასთან შედარებით, რასაც ზიანი კი, პოტენციური ზიანი კი, მაგრამ ეცეთ რა კარგია, როცა ადამიანებს ავიწყდებათ ტკივილი, მაგრამ მოდით ცოტა ხანი გავიხსენოთ. რამოდენიმე წლის წინ პრაქტიკულად ნებისმიერ აფთიაქსთან გაოგნებული ახალგაზრდები იდგნენ და ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე ყიდულობდნენ. აი აქ ჩემთან ეგდო ბიჭი გასოთხოვე, რაღაც ფსიქოტროპული დაავლევია. ექიმი რომ ის არისო, ქაებში არისო და საზღრობა. ეხლა მე ალბათ რამოდენიმე მაყურებლის წინასწარ რეაქციას დავასწრებ, რომელსაც შეუძლია თქვა, რომ ეხლაც არის ესეთი შემთხვევები. კიდევ არის, მაინც არის. თუ ჩვენ გქონდა საქმე სისტემურ პრობლემასთან, ახლა გვაქვს ეპიზოდურ პრობლემასთან და ეს ძალიან ეპიზოდურები ხცევა, თუ მარტო ეპიზოდურია. მე ვიცი, რომ 90%-ით შემცირდა ესეთი რაღაც ისენი მართლა. ეს არ მოიფიქრებდნენ, რომ სინთეზო აკეთებდნენ სხვადასხვა სამლებისა და დიდი გარღვევა მოახდინა. დავით აგოსფელად გეუბნებით, თუ კი ნაცია შეუძლია რაღაცა დაერა და აღიქვა წარმატებული განზრახულობა ამ ქვეყნის მთავრობისა, ეს ორი ჯანდაცვაა და თქვენ ხართ მაგათი ლიდერი და კაპიტანი და მე წარმატება მინდა გისურვო და აი ეს გამოწვევები მართლა გეუბნებით ისტორიაში შევა საქართველო, რომელმაც სისტემური ბრძოლა დაუწყო ცეჰეპატიტს, რომელმაც გაიმარჯვა. ვაჩო, დიდი გარღვევები გაქვს ტუბერკულიოზთანაც დაკავშირებით. სიკვდილიანობა შეამცირეთ, მეგონი მარტო ერთი ქვეყანა ვართ ამ ყიამეთში, აქეთ ამ მხარეს, სადაც სიკვდილიანობა შეამცირდა და მოგზალებული წვლილიც სწორედ ქართულ ჯანდაცვას არის და მახარებს, რომ დღეს თქო სწორედ ქვემ ზანდები ჩვენი სტუმარი წარმატებული მინდა რომ იყოს თელი სამინისტრო და ედერებას გესურებთ ყველა თქვენ გარს. დიდი მადლობა რომ გესურებთ. დაგველოდეთ ხალხო საინფორმაციო შემდგომ ბატონ გიგაბაციაშვილთან ერთად ვისაუბრებთ თბილისში საცობები კვლავ დაიწყო და ამუშავთ. სექტემბერს რა დაელოდება. დაგველოდეთ.